დიდ მნიშვნელოვანი დღე არის ეს სრულიად საქართველოში, მთელი საქართველო ზეიმობს ილია ჭავჭავაძის 180 წლის თავს და რასაკვირველია განსაკუთრებით ეს ხდება ყვარელში და ეს ხდება აქ საგურამოში. ამავე დროს წინასწარმეტყველიც იყო ის საკითხები, რომელსაც ის თავის ნაშრომებში იხილავდა, ძალიან აქტუალურია დღევანდელობისთვისაც, ამიტომ ამაზე გვექნება ყურადღების გამახვილება. მთელი რიგი მიმართულებებია, რომელზეც აქცენტს გავაკეთებთ, რასაც ილია ამბობდა და დღესაც გასათვალისწინებელია ჩვენთვის და სტუდენტებისთვისაც. Thank you.